გამარჯობა, ეთერშია სოლიდარობის დრო TV 4-ზე და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. ჩვენი პირველი სტუმარი გახლავთ ჟურნალისტი ნუკა არველაძე, ხოლო მეორე ბლოკში ვისაუბრებთ უფლებადამცველ ლიკა გამრეკელთან. მოგესალმებთ ქალბატონო ნუკა. Opoziția elodeba cartului oțne bizgan, zadaris tu ara sa este șoriso, miu kerzoe beliga, modzie bistuis, amișe saheb atshadeps washadze, da proteste ihnebam tsuave, ise tiromelis gamarjubam de migu kwanso ambops. Nu, arce un ebișe de gebit, nobilia, helisuplebas. Martul partia, su cu miu loca, ara este ma liderma, rogorce europelma, kerzoto urbanma. Ასევე აღმოსავლეთის ქვეყნებიდან, ასევე ჩვენი მეზობელი თურქეთის მხრიდან იყო ეს მოლოცვა. ყოველ შემთხვევაში ახლა არის მოლოდინის რეჟიმი იმისა, რომ მოხდეს მაქსიმალურად ლეგიტიმაცია ამ ახალ არჩეული პარლამენტის. Ერთ-ერთმა ოპოზიციონერმა უკვე ისიც კი დაწერა სოციალურ ქსელში მიუთითა თავისი რეგალია, რომ არის პარლამენტის წევრი, ანუ ამ ახალი არჩეული პარლამენტის. Tumca opoziția ugerebs ra mat instructorebs, ratkma unda sa telefonu hazzi arian iseni da ziritadi motivatorebi da șec uhebulni arian dasavleli liderebi romlebits pirda piru zurksu magreben am opozițias ta esenit sa morčilat arunda tra da gargon tavi anti șesac leblobebi da თქვათ ოპოზიციური მანტია, რომელიც მორგებული აქვთ, ცდილობენ მაქსიმალურად აიყვანონ ეს პოლიტიკური გრადუსი და გამოიყვანონ ხალხი ქუჩაში. Რაც ვფიქრობ, ამჯერად უკვე აღარ გამოუვათ, ნუ არჩევნებამდე ქონდათ ეს ცდილობა, ნაწილი იმ ლიბერალ გლობალისტებისა, რომლებიც მხარს უჭერენ მათ, ისინი გამოვიდნენ ქუჩაში. Თქვენ როგორ ფიქრობთ, ახლა რა შესაძლებლობები აქვთ, რა რესურსი აქვთ და მოახერხებენ თუ არა ამას? Sărani, mereu să spicrop, albat amași, zălim pe urmă, amit ahme baro, colam vizitor, aranei resurse, arahut, halhir sahit, magram acțelent de resurse finanțe, bisahit. Colam vizitor, aranei rim hartacera, arahut, halhir zgan, sakartozgan, magram actum hartacera, uțhoetiden. Colam vizitor, cu da, zic, cu da, destul de buni pactia, uțhoeli, diplomate, bis, ahvirah snilic, medebe, bisakartoloși, rad sturme, ar sluși, rad vizitor, ძალიან ვიწროთ რომ ახლა ძალიან დიდ მასაზოგადოებას მიცეს რომ ძალიან ბევრი გადაწყვეტილება მაგალითი ბრძანებიდან გამოდიოდა ესე ვთქვა შეთავაზებიდან არჩევიდან არა ბრძანებიდან ანუ ჩვენ ვაღიარებთ იმას რომ უკანასკნელი 12 წლის მანძილზე ხელისუფლება იძულებული იყო დაყოლოდა უცხოელი აქტორების ბრძანებებს და ამის მიხედვით ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში გარკვეული მოვლენების განვითარება ანუ თუ იგივე არ გამეორდება და ხელისუფლების უკვე არჩეული ხელისუფლების რომელიღაც აქტორი არ დაიწყებს იმის გაკეთებას რომ დაყვეს ისევ უცხოელი აქტორების ბრძანებებს მე ვფიქრობ არანაირი ის პულიც ვერ უშველით და ის მხარდაჭერაც ვერ უშველით მაგრამ საქართველოში ყველაზე კარგად მუშაობს მორალური ავტორიტეტი ეხა გაიფცქნეს 12 წელი ხო ქართული ოცნება მორალური ავტორიტეტი აი ამ არაპოპულარული გადაწყვეტილებებით რითაც აი თუნდაც იგივე ხა შარლ მიშელის რეზოლუცია ავიღოთ დამამცირებელი ხო რაც იყო შემდგარი ჩვენთვის ქართული ოცნების ამომრჩევლებისთვის იმიტომ რომ მთელმა სამყარო რომ ჩვენი და თქვენი არჩევანი მაშინ დააყენა ეჭქვეშ და დააყენა არასამართლიანად. Დააყენა ძალიან უსამართლოდ პრაქტიკულად რა გადაგვრია ხალხი რომ იტყვენ და რაღაცა მაგდაგვარი 1%-იც რომ მოხდეს განიხილება საზოგადოება უკვე ქართულ ოცნებაზე. Არც იმას აღიარებს და უყურეთ აი აქ რაც არის შემურჩენილი მორალური ავტორიტეტი ბიძინა ივანიშვილის სახით ეს წაიშლება და ეს იქნება ზოგადად კატასტროფა და ეს აწყობს უცხოეთს რატო არ აწყობს ახლა ხელისუფლებასაც ნაკლები მხარდამჭერი ეყოლება მორალური გამაძლიერებელი ეყოლება ზურგში მომეყოლება რა თქმა უნდა ქონდათ მაგრამ აქ ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტმა გადაწონა ყველაფერი ყველა ფული გადაწონა იმიტომ რომ ის შედეგიც რაც დადგა, მე ვფიქრობ რომ ძალიან დაბალი შედეგი დადგა, მეტი უნდა დამდგარიყო. თქვენ ავტორიტეტში გულისხმობთ პირად პიროვნულ ავტორიტეტს, მაგრამ აქ ასევე უფრო ვფიქრობ გადაწონა იმ ლოგიკური ჯაჭვის წარმოჩენა იმ ინტერვიუში და თანმიმდევრულობამ, რაც საერთოდ ზოგადად ქართულ საზოგადოებას არ ახასიათებს. არ ახასიათებს. ხო, იმპულსურობა უფრო ახასიათებს, თუნდაც მთელი ამ ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პროცესი გავიხსენოთ 2012-ში სამპლიტუდა თავი ეს საშინელება იყო მაღალი ერთი წელი ჩვენ ყავდა მიშა და გიგი ისევ მაგრამ 2012-ში ხალხის დიდმა მასამ მისცა ხმა ქართულ ოცნებას
გვახსოვს ის არჩევნები, შემდეგ 16-ში და 2020-ში დაბალი იყო ეს ხაზი. 16-ში არ იყო დაბალი სხვათაშორის. 16-ში 12-თან შედარებით. 16-ში აი მართლა სამართლიანად მიიღო საკონსტიტუციო მაშინ ოცნებამ. Ეს სამართლიანი შედეგი დარჩა. Მაგრამ ამ არჩევნებამდე არც ისეთი მაღალი ქონდათ. Ამ არჩევნებამდე ზუსტად ეს ნგრევა მოხდა. Მორალური ავტორიტეტი პარტიის მორალური ავტორიტეტის ნგრევა მოხდა. Რითი? უყურეთ, მოდით რა ვაღიაროთ, რომ ქართული ოცნების დროს საქართველოს საქმე გააკეთა. Da, აღმასრულებელი ხელისუფლების შტო არ იყო ჩამონგრეული, ეს ფაქტია, მაგრამ რყევები იყო პოლიტიკურ შტოში, პარლამენტში. Რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, როცა საპარლამენტო რესპუბლიკა ქვია, თუ ხარ საპარლამენტო რა. Რეალურად ახლა ჩვენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში ცოტა სუსტი მინისტრები ყოფილიყო და ცოტა სუსტი კონტროლი ყოფილიყო და ეს გაქცეული იყო. Მართლა იქნებოდა კორუფციის უმაღლესი დონე, არაფერი არ გაკეთდებოდა, არ იქნებოდა ეს ინფრასტრუქტურული პროექტები, რაც ავტომატურად ჩამოშლიდა ოცნებას. ოცნებასთან და ჩამოშლიდა სახელმწიფოს, იმიტომ რომ ბოლო ორი წელი განსაკუთრებით უკრაინის მერე ოცნების მცნება პარტია ქართული ოცნების მცნება გაიგივდა სახელმწიფოსთან. Ანუ შენ ებძვი ოცნებას, ესე იგი ებძვი სახელმწიფოებრიობას, იმიტომ რომ შენ სხვა აქტორი პოლიტიკურ ველზე არ ყავს, რომელიც ქვეყნის დამაზიანებელ განცხადებას არ გააკეთებს. Ai tunda să ucrainezi omis mere, ho camoi, da, haribașului, mesa metres, ai gușin de altă. Dar nu se tocmai ce mai accept, sancțiep, armii urs, te bi trusă ți ține arde. Gada oare sunt telogiax, gada teles, avela, maciuri, ai vinți mașe, hmamu, vigeta, cuitro, ho, este se unde. Magra, vezi, gada, că te globaliste, ma liberal. Rad, că ram nici nu vreau, ce ho, acum globaliste, sunt tu, da, ma liberal. Bravo, halk și e spirit, da, autorități. Ii, magram, ce ho, sa catolo și real, urate, ha, vașa de și mă, vașa de schiar, ho, იმ დავალების გამცემ შედა ვინც მის უკან დგას. Ესენი ხო პიროვნებები არ არიან, მოდით შევთანხმდეთ, რაც შემდგარი ტიპები არ არიან, არიან შექმნილი ტიპები ფულით და ზეპიარით, ესე ვთქვათ რა, გადაჭარბებული პიარით, ტელევიზიების საშუალებებით და ეხლა ნიკა გვარემერო დააყენეს ევროპარლამენტში და ტაში უკრეს. აი ხო კატასტროფა არ არის შექმნა და აი რაღაციდან შექმნა სპეციალურად რაღაცა ფიგურა, აი ეს მეტი არაფერი. ამიტომ ეხლა იცით რა მხელა, ის კი არა რომ გაიმარჯვა ქართულმა ოცნებამ და მე მაგალითად აი სიხარული შეგრძნება მართლა არა მაქვს. გამორმო გილოცო, მეც გილოცო. Არა, ისიც რატო არა მაქვს, იმიტომ რომ მე სანამ არ დავინახავ ამ რეალურ ნაბიჯებს, რაც უკვე დამანახებს, რომ ეს კოლაბორაცია დამთავრებულია, კოჰაბიტაცია მთავრდება. ჩემთვის უკვე მეტი სანდოობა იქნება, თორე ისიც რა განხიბლა ჩემნაირი ადამიანის, რომ მოხდება, აი ხდება მე კატასტროფა ქვეყანაში. ჩემნაირი რატო ვიძახი, იცით, 12 წლის მანძილზე ყველა ნაბიჯის გაგება მე შევძელი და მიღებას. Ai ეხლა უკვე გამიჭირდება, იმიტომ რომ ყველაფერი ძალიან გაშიშვლებულია. Машин რაღაცები მარტო მე ვიცოდი, ეს სიტყვაზე არ იყო ეს ფართო მასებისთვის ცნობილი ინფორმაცია. Და მე არ მქონდა მორალური უფლება რომ მელაპარაკა იმაზე, უბრალოდ უნდა ყოფილიყო მომენტი რომ აი ისათვე ეს ნაბიჯი გამართლებული ყოფილიყო და იყო კიდეც, არის იყო კიდეც გამართლებული, იცით? ის აი ამ 12 წელმა იმდენი ცუდი სახე გამოგვიჩინა, ხო? ვიცაც ვენდობოდით, მოგწონდა, შეიძლება არ გვიყვარდა, მაგრამ პატივს ვცემდით. იმდენი ესეთი სახე ამოატივტივა თავისი რეალური ქმედებებით და მიზნებით, რომ ეს ვერ მოხდებოდა სხვანაირად, რომ არა ის პოლიტიკური სულები და ნაბიჯები, რაც ქართულმა ოცნებამ გააკეთა. Უბრალოდ ეხლა აღარ არის ამის დრო. ჩვეულ რიტმში, რომ გაგრძელდეს, ჩათვალეთ, ეს იქნება დაჭაობა ქვეყნის. Ai mea am ასპიქროფ რა და კი ბატონო და სხვათაშორის მე მივაქცია თქვენ ნათქვამს ასევე ყურადღება ეს მხოლოდ ოცნების მოგება კი არ იყო ამ არჩევნების ეს იყო ამ ოპოზიციის წაგება რა თქო უფრო მეტად რა თქო ხო ახლა რასაც ცდილობენ აქ თვალნათლივ ჩანს რომ გადამეტებულად აქტიურობენ უნდათ რომ წარმოაჩინონ ვითომ მართლა ეს გაყალბდა ანუ ის დოზა რაც იყო ამ არჩევნებზე პრობლემების ზუსტად იმდენივე მთელ მსოფლიოში ყველგან გამოუჭერთ მაგდენი რო იყოს. Და იდეალურად ჩატარდა ოპტიმალურად. აი ის შედეგი რო დადგეს ახლა არჩევნებს, აი ცესკოს მართლა მადლობა. აი ყოჩა კალანდარიშვილს მაგრად იმუშავეს. მე პირადად ახლა რო ვიყავი არჩევნებზე და რო გავიარ მთელი ეს პროცესი სულ რაღაც წუთ ნახევარი დამჭირდა, არც კი. Ну აი საოცარი კომფორტი ვიგზენი არ დაუღლი ვარ. ხმის მიცემაზე პირველად მივედი უცებ მივედი ხო ეს ნიშნავს რომ სტრუქტურა სისტემა იდეალურადაა აწყობილი
Ai amăși moi goți să institute bi, ce cu austriere, cu ăla zem tavare institute bi, țalovani, sarcevno, dar principiul și are haragața nuanse, beha ganat lebare, cu ăla ze ceaurnila, cu ăla ze didit chiulia, bot cu ăla normal, bot muazruni cartuelis, într-o am sistem astu armie heda. Dar tu arți am ovidat să-i nai se eronul, patriotul, sulis, gandkit seba, dar normal, urist, sauleba, baușoibis, e ca și dedam rușuli, amețat neocert, uitor mețadine, o să ca catastrofa și vart. Ეს არის კატასტროფა. Დედამ რო გაიგოს, ნუ გადაა თავალა მასწავლებელს, ურეკავს მასწავლებელს, მასწავლებელმა მაუხსნას, რომ მე დედამ სახლში შულს ასწავლოს. Აი ეს მდგომა, ეს იმ შემთხვევაში თუ დედა მონდომებული დედაა რა და ყველა ხო ეგრე არ არის. Კი ბატონო, თქვენ აი განათლებას ახსენებთ და რატომ მინდა ამ თემაზეც გავამახვილო ყურადღება. Სოციალურ ქსელში ერთ-ერთი ლექტორი უნივერსიტეტის, ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის Am არჩევნებთან დაკავშირებით, შეთქმულების თეორიებიც ჭარბობს ახლა ამ ბოლო დროს, განსაკუთრებით ამ ოპოზიციურ. Ხო, მესმის, რომ ადამიანის პოლიტიკური არჩევანი შეიძლება იყოს, მაგრამ იმდენად დაიწყეს მჩხიბაობა, რაც თავად მანამდე ოპოზიციონერები ამბობდნენ, ცესკოცალკი ამბობდა, საერთაშორისო დამკვირვებლებიც ამბობდნენ, მათ შორის ეუთოოდირიც, რომ ეს ელექტრონული სისტემა ახალი, რაც დაინერგა იქნებოდა მაქსიმალურად დაცული ყოველგვარი გაყალბებებისგან. Და აი ამ უნივერსიტეტის ერთ-ერთი ლექტორი იმასაც ამბობს, რომ წარმოიდგინეთ ქიმიის გაკვეთილზე ეს გერბერტ უელსის ჩილავეკნი ვიძიმკარო არის, ხო, ნაწარმოები, ანუ რაღაცას აი ეს ფლომასტერი, რითაც უნდა შემოეხაზათ, შეიძლება სანამ იქ ჩადებდი აი ამ ორგვერდიან ფურცელში, შეიძლებოდა ქიმიური პროცესი წასულიყო, ეს გაფერმკრთალებულიყო, ხოლო ის ხო, ის 41 შეიძლება დროთა განმავლობაში ამოწეულიყო და თავად გაფერადებულიყო. Ასეთი ლექტორები ზდიან, აი თქვენ ახსენეთ ეს განათლების სისტემა. ჯავახიშვილის ლექტორია თეატრ თბილისიც ახლა რაზე ვიყოთ და პროფესორები და აკადემიკოსები. ხო, პროფესორი და ირაკლი კობახიძეს. აი ეს არ უნდა გასწორდეს. Არ შეიძლება, იცი, აი მე მაგალითად პროტესტი გამშა, როცა გავიგე, რომ აი ეს რაღაცა გაურკვეველი ტიპები ერთ თვეში გახადეს. ზოგი ლექტორი, ზოგი პროფესორი, ზოგი სურვილი დამეკარგა საერთოდ რამე მესწავლა იმ პერიოდში. ოღონდ მართლა გეურნები და აი რასაც ქვია, რომ ჩავაბარე, ჩემთვის კი ვსწავლობდი და განათლების პროცესი არ შემიჭერ მაგრამ აი იმ ბაბლში ტრიალის სურვილი არ მქონდა, იმიტომ რომ არ შეიძლება, იცი, ქვეყანაში სადაც შენ ყავს მართლა სახელოვანი პროფესორების არმია. Ai ზეთი მუმლაზე თუთბერძეებით გააფსო ისა რა უნივერსიტეტები, ინსტიტუტები და ამას არ ჭირდება მიხედვა, ამას არ ჭირდება პოლიტიკური ნება, ამას არ ჭირდება სწორი შეფასების პოლიტიკა. Იმიტომ რომ როგორ შეიძლება ახლა სიტყვაზე ადამიანი ასწავლიდეს მოსწავლეს, რომელიც აი ესეთი რაც ახლა მომიყევით, აი ესეთ აბსურდს ამბობს, ნუ აი კატასტროფაა, ხო? კი, ნუ ბევრი მიმართულებით არის გამოსასწორებელი ახლა გუშინ მაგალითად. Არა, განათლება არის ძირფესვიანად გამოსასწორებელი. Მე თუ მკითხავ დაწყებული, აი საბავშვო ბაღებში კიდე ვერ მოგწვნენ, გადავრჩით, აი პირველი კლასიდან. აპირებდნენ, ცდელობა იყო, გადავრჩით კომ მაგითო. Აი პირველი კლასიდან, აი მთელი ეს პროგრამა არის ასაყირავებელი, მე თუ მკითხავ რა და სერიოზულად სამუშაოდა. Მადლობა ღმერთ ცოცხალი ყოს ის ხალხი, კაცო, პროფესორები, გადასარევი ხალხი, ვინც აი აზროვნებენ, იციან, უმუშავიათ ბავშვების ფსიქიკაზე და საქართველოს ართული ფსიქიკაიც, ფსიქოლოგიაიც ამ ბოლო-ბოლო და ხო შეიძლება რომ დაჯდეს აი ეს ჭკვიანი ხალხის ჯგუფი და გადაწყვიტოს შეიმუშაოს რა არის უკეთესი ბავშვებისთვის, რომლებიც იზრდებიან საქართველოში. Მე ვერ მომერგება ამერიკული სწავლების პროგრამა რა. Ვერ ჩვენ შულებს მომერგება ამერიკული სწავლების პროგრამა, ვერც ევროპული სწავლების პროგრამა. Იმიტომ რომ ჩვენ მჭირდება ჩვენი დამახასიათებელი ფსიქოლოგიური, ფსიქიკური თუნდაც აი დაკავებულობის თვალსაზრისით. Მაგრამ ეს არ უნდა დასავლეთს. Აი წულუკიანმა იმ ინტერვიუში ხო თქვა, რომ ცოხიანი ხალხი ჩვენ აქ არ გვხვდება. Აი ზუსტად მაგას ვამბობ რა, სანამ ჩვენ იმას ვფიქრობთ რა უნდა დასავლეთს, ვკარგავთ თაობას. Ეს 12 წელი ჩვენ დავკარგეთ თაობა. Აი თუნდაც ახლა გამოჩნდა ხო აქციებზე სადიდგა ეს თაობა. კი მადლობა ღმერთს ყველა არა და არიან გამონაკლისები და ბევრი გამონაკლისი. მაგრამ ხო ფაქტია, რომ იმ ბავშვებს უკაცრავად რა პასუხისმგებლობას ყველა უნდა გრძნობს, ვინც იქ ბავშვზე ვიღაცის ნამო, აი ვიღაცის წინ გამორეცხლი ბავშვი რო დგას. ვიღაცას ხომ მიეც ამის შესაძლებობა. აი ამის პასუხისმგებელი უნდა მოიძებნოს, ვინ დაუშვა ეს, რომ ამ ბავშვებს ეს დაემართათ რა. რომ დედა, დედას
dedis cinaugdir tsavidan, mamis cinaugdir tsavidan da ai sausautsebebi aketes, kho. 13 წლის ბავშვები აქციაზე დაგვიყენეს, აი ამაზე მეტი რა უნდა ყოფილიყო. Ვენ ამბობ 13 წლის ბავშვებზე და გუშინ მეტროში ვიხილე დასრულები, 20 წელს გადაშორებულები. 25, 30 წლის ხალხი, რომლებიც დადიოდნენ ნიღბებით. Ai squadroberebio, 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 ai Bolbole, suntem berica oba cu conda, dar tadi rai zahad ginera, tadi gaerte, magismeti rari, ce nu-i mașini, mitologie, psi. Arca moi, horaga, ca americul Halloween, da, ușa, tu mai da, mai da, este ti, izaga, cum, racuia, art, gaberua, caprena. Adil se moțebne, da, da, mira, nicaus, bolbole, e chiar, de se gacrule. Cargit, da, nu ca, romi, ubrundoti se, am sa arceunom. Temas, tasaule liderebi, ai magalitat Mihail Roti agzelebs, holotriu režimșia, nu gasa gebia, princip, și rom, Germania asta sa este tot eurocavșiris, eurocavșiris, ca am uclebit, Ungretisa, schoac uhilia, regiunși, Ungretisa, Slovakia, ho maximalul stilul ben rom, țarmo acinon, rom, sakartuelo șirdeba eurocavșiri. Magram, sinam dule și isenit tauat grznoben, a este onetis elčmat cu agușin, rom, amasoba și cargaut ca ucasie și sakartvelos, an gavlenes cargaut. Sabo, gem sta cargaut, nu sta cargaut. Ho, da, ai ascadeps asa trames, rom, sakartvelos, nu ce nu uitați, oți nebis poziția. Tundați aici Europul Integrației Comitetis Calbatonma, cu Agușin, rom, cu Ekana, cu Elaper Saketeps, Eurointegrației Zaze. Ce dar ebe biți moca aut Ucraina, Stan, Moldova, Stan, da, se șemdec. Cu Ekana, Rogor Picropta, Aris, Imis, Șesad Zlebloba, Rom, Rogor Heli Suplebam, da, anunța, Auxileblat Mohteba, Gadat Virtua, Murtier, Tobebis, Rogor Americi și Ertebul Ștateptan, ASV, Eurocavșirta. Mă magazin pasul, mă gândeam, 5 noiembrie mere. Ratom 5 noiembrie. Arceau nebis mere Americași. Ho, anu, Quentz magazin spartrom, Americași șertebul statebși, care este establishmentul ormul stăli arșet, sulila mea da berdine, zanda, zalom nebrot, nu da mohtez cu magis sulileba. Uprot, mă vici, didi sulileba pe arke, mă gândeam, ragața sulileba mai insigneba. Anu radicalul sulebeps ar velodebi, tumsaga, sulebeps imazera Ucraina sta finanseba sheuzqva da amas velodebi. Ogon da ara marto Trumpis gamarjobis shemtkhovashi. Kamalas amaze tsamsvili, imtoro bolo sami kvira saerto da rusenebi arts Ukraina arts Zelenski, arts ad artset intervyush arset gamosvashi, anu tema agar ari populyaruli. Tavad khvtebian rom tsagebulia. Tema agar ari ukve, ase rom me ar gamovrtskhav reg mohtes Kamalas drosats. Meore, aravin aris is rogor damtvordeba archonebi Amerikashi. Da, mesame, tu când gasot Ivanișulis gamos, la polo interviu și s-a dat, pardon, vizi ambos, mi ara o arce, nu smeri ara pe reali, când ai iert, fești eu, și îl bara gasa i hos, da, mi tot prizlot, nu da vihot. Rați mi automatul, te se gavi, gero, arce, nu bis nebis miri și de gero, tam ștar i ho. Cimen, ai moșve bis, galahe bis, da, gata, bedni, rebis upleba, ger arguac. Hosun hoși, s-a zugat de vesim nazil smains, rumle bis activ, rotor, ciao, ciao, chartuli, ai mim din are moulene, și da, ai activ, rotor, și ucept, am amatui moulene. Ce în argo că imi suple paru vot raslabeli sa ha țaveti traga sa gaber tot. Vera, nu-ți hras plius tormeti, ai zgzil deba, gzil deba, gesmi timtoro. Ce în vizah e hras plius tormeti, tu resco odhun za atenție, bista sa sclisne da aici odavit. Esco e hlar, da-ți gavul, arți mișa zdrus, mișa mgam, harais, raz da aici odhun za hras, da-ți gavzil da, odhun za tertmeti, odhun za tormeti, mere ševard nazis moslit, mere revoluție. Ai ce în practic odem, am o zdat
Rusetan urtiertobis aghdgena diplomatiul. Ai rusetan urtiertobis sakitkhebze gadavertot. Mati pozitsia araertkhel mogvismenia, ziritadat am asparese Lavrovia, nomer pirveli, romelits nu misi moadgileebits. Ke Lavrovis Zakharova, oke. Kho, es adamianebi printsipshi Kalashnikovits arda kvar. Ke im formulas akhmovaneben, rats saertot რუსეთს ჭირდება სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით. Მათი პოზიცია როგორია? Გნებავთ რეგიონალური და თავად რუსეთის როგორც მძლავრი სახელმწიფოს ინტერესი რა არის კავკასიაში. Ხლა ჩვენ ვაკვირდებით ხშირად, გნებავთ აი ამ აფხაზეთის და ოსეთის სამხრეთ ოსეთის თემებზე გაკეთებულ განცხადებებს. Არჩევნებთან დაკავშირებით პესკოვმაც თქვა, ჩვენ არანაირი სურვილიც არ გვაქვს რომ ჩავერიოთო. Aratu sursa da arčanse ščareva. Ubral ta argu ak suru ili sakartveloši sa arčevno procesi čaveriot. Tkoen rogor carmogit geniat sa eto taj modelireba rogor šeidzleba am procesis. Kobachidzem dasrul da tuara arčevnebi umal ganac hadarom čuen arbskvet aranair eurointegracijis kutxit sulas pirikit. Rusetan urtiertoba თქვა რომ სამჯერ გაიმეორა ის სიტყვა დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენაზე არა არა არაო და გარდა ამისა არ ჩანს ის პერსპექტივა რითაც შეიძლება იყოს აი კატალიზატორი ამ ურთიერთობების აღდგენის გეოპოლიტიკა მართალია იცვლება უკვე შეიძლება ნაწილობრივ ხო ნუ ნაწილობრივ და მრავალ პოლარული ხდება მსოფლიო მაგრამ აქ კიდევ არის რაღაც მოლოდინი ახლა ეს გამარჯვებული ქართული ოცნება ნამდვილად მეც გიდასტურებთ მეც ვფიქრობ და ვაკვირდები ნამდვილად სურს კონსერვატორი ტრამპის გამარჯვება რომელიც იქნება ასევე LGBT-ს მოწინააღმდეგე ასევე იქნება ტრადიციების მხარდამჭერი მაგრამ რუსეთთან მას აქვს თავისი ანგარიშები და დამიჯერეთ რუსეთთან დაალაგებს იდეალურად აი ეს მაინც იწვევს კითხვებს თავად რუსეთში არის თქვენ როგორ ფიქრობთ აი როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები თუ თქვათ მოიგო ტრამპმა არჩევნები ჩვენ შემთხვევაში ხო კი საქართველოს გულისხმობ რო გითხრათ რომ იმედი მაქვს რომ რაღაცა დიდი შეიძლება არა უბრალოდ ჩვენ ველოდებით ახლა ჩემი აი გადახედით ახლა რასაც ვაკვირდები და აი პოზიციონირებით რასაც ახლა პოლიტიკური პარტია რომელიც ავირჩი პოზიციონირებს მე აშკარად ხვდები რომ ველოდება ტრამპის არჩევნებს ასე ველოდებენ არჩევნებს ისინიც რა ოპოზიციაც მე ალბათ გაწიწმენდებიან მაგრამ მე გეტყვით მე რას ვფიქრობ მე სხვათა შორის ეს განცხადება რომ სოკობახიძემ გააკეთა ცოტა შემაშფოთა მაგრამ იცით რატო წინეს არჩევნო დაპირება არის გამთლიანება ქვეყნის უკაცრავად შინანაირად აპირებ გამთლიანებას თუ რუსეთთან ნაბიჯები იქედან წარმოსულ ნაბიჯს შევხვედრი არ დაახვედრი. Და მე გამოგიტყდებით რომ არ შემაშფოთ ამ განცხადებან ვინაიდან მე ველოდებოდი ასეთ განცხადებას. ხო არა მე არ ველოდებოდი მე მაინც მეგონა რომ უფრო ცოტა მოზომილი და ცოტა ესეთი იქნებოდა რა დალაგებული მაგრამ ნუ არაუშავს ალბათ მაშინ ეს ეს მოცემულობა იყო და ესე თქვა არა აქ მაგას მნიშვნელობა მაგრამ მე ვიცი უკვე საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილის აზრი იმიტომ რომ მე მაქვს აქტიური ურთიერთობა ჩვენი საზოგადოების იმ ნაწილთან ვინც ირჩევს ქართულ ოცნებას ძალიან ბევრმა რომელიც გუშინ იყო სხვათაშორის და დევნილებზე მაქვს ლაპარაკი ნაცების ამომრჩეველი ოცნებას აი მაგის გამო მიცახმა იცით თქვენ ეს ჩემ გარემოცვაში არიან ესეთი ადამიანები და მე იმადგან ვიცი რომ ძალიან დიდი ჯგუფები აფხაზეთიდან ვინც არიან დევნილები წავიდნენ და მიცეს ოცნებას ხმა ასე რომ ჩვენ ამით ძალიან ბევრი მოვიგეთ და უკაცრავად ესე არ გამოვა იცით არაფერი ისე არ უნდა თქვა არის ის გაკეთებას თავიც არ აქვს იმიტომ რომ საქართველოს ახლა თუნდაც პოლიტიკურად ჩვენ არ გვჭირდება რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენა
Tu ai nahet, ce roguri idioti s-au rostit, dacă tu ai sacartul, ram, da, sau le-au rostit, sau le-au smere. Azerbaijanii, gata, s-au revătat rusetan, somheti, etam, mașeba, da, ham, pimbox, da, ham, ciogurs, ruset, turketi, gata, s-au revătat, arcerca, sancții, ar da, uca se bie rusetis, uite, egera, ghe tu și aparep, da, raga, se spași, nu e de aici, se greve, rugoski, ciau, ca cum ne-am nețulit, da, tau, gata, s-au atilebas, turketi, amit, pactiv, gata, arcine, economic, amit, sancții, bie, da, uca, da, ciuen, gama, odior, tetri, huavi, ai ciuen, raga, ce este, ca guli se buli. Da, îți trebuie ca orice lider să te mai știe retorica sa ca tu să când să poți da, este cargi tendințe pe gamoi, cu atât ertiți lider, ertiți lider, era da, ahlobit, da, ești, da, ești, ertiți lider, scunde, ha, ucă, bașcara. Polo, să ce ni ar ce ne bi, ho, îți trebuie da, când să hadem, mă obișnuim, nu să ți se arhebze, ruse usmen, deci ce n-ar gvinde, rut cu nicot pro rusebi. I avit cartulebi, i avit pro cartulebi, gaketi tu ani sak, metmenti ar da khatsut, omi ar pchirdeba sakartveloshi. Magram ukhure dak igivi ara dakurobis rejimshi vat, ra ai tu chven zan tavze vizavt isev da ragats ai 2008 qlis provokatsias gavimeorebt, es agar ikneba ukve is ro vigatsamshin, ai aravin ar mtkhas kider 2008 qlis Putinis sheashina Evropam da Amerikam da imito gacherta. Dar rusetii și așa în Europa, da, America, da, imito, ai mișam, da, uba, cu nata și așa în da, Putin. Ca visați, am zis, gera, cargati, hostra. Când a sunt albatis momente, Putin a murit, a sunat, li s-au mișem dec, da, s-au luat jurnaliste, pșie, hota, da, roiter, s-au jurnaliste, i-au tot BBC, s-au stat armaxul, s-au momentan dacă au și revit, roce, e chitheba benda. Tu când rogor picrop, tu apa, pancrebi satleli danit, unda gue pasuhao, im provocația ze. Ho, ara, guirile pe unde gata mai gara, talbat, arvici, da, eha. Sakmera și ai citro, ce în mașie cu zalim, pe urmă arvici, sunt itra muhtar, ruse e somi, da, da, uite, om, ca isterica și cea cu tot celic, ca na. Mi-e bine, da, mere, mere, rugavar cu ei, zalim, pe urmă, masul lui Rebdi. Ca o gnebiscan. Talia ministra spune, mere, ca mehsta me goneba, ufrora, italia ministra spune, ca vechit, he. Ai mart la gadaviri, era, mere am tenit pe cea da, poate mi-e să am tenit pe ucearis ca și da, hrite, si mi-e zgamur, si mart le-i tot din gaț. Ram tenit, au bedure pe da, treia, le scoa cane și ho. Hoda, ne modira arabi n-am ca ca ruseț acro omi undodes, dar sa cartul ăsta aproba undodes. Vera mi verșe ușlis hels, ra. Zalen malega na horțelis. Verți Azerbaijani, verți somheti, dar verți America, Europa. Ai ruseti surului roiho, sa cartul ăsta anexia, struli. Ești mochte bazus de sam dreși. Dar atu am astfel să arustorim, să aramin mes micursițit. Da, ai rusopobis elemente, bi separatismis elemente, bi ai zizgizdatesus elemente, bi mi-e bine dat mi macinero, am azeuc, martul ma gundma da sa hamtipom, tau și situa unde tu asta, ar șeidzle, ba ghes mișen, mezobele, ca sa zvoare gasnele, ca economicul vașro, ba ca halhi midis modis, estu ar șerbiuda, dar ragat se ragat se bira sa carzalulia, e sa carzalulia, bi tu ar moixna, magalitet rusului musicis ca și ba carzalulia, ce un tantele terepsi. Ai rusii mă umgherlis ca așoeba, ai ce uleba, trebuie să ai da ușa, tu s-hua, cuhernis mă umgherali, rusă ce cuac jarima. Rusul este umgherlis dacă vreau restaurant și are jarima. Ai si sulele, birodi sunt da, ai grțalos. Hoes nacistul, pașistul, da, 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 ar შეიძლება იცი შენ ახა ჩიჩიას და ბაბას თუ როგორ ამბობენ ჩვენები ესე არ ხდება რა ხო, ну, ეს მაშინ იცი რა, უბრალოდ ჩავკეტოთ საზღვარი უარი ვთქვა, დენზეც, გაზეც, ვაჭრობაზეც, ყველაფერზე აბსოლუტურად. Თუ არ გვინდა რუსეთი და თუ არ ვაპირებთ დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენას და თუ ვაპირებთ ესეც ვთქვა რა, აი თამაში ქიცის და კიცმაწურის უნდა დაამთავროს. Ეს ჩემი პირადი აზრია. Interesit sau visitira, apatia situas, ai depresia situas, halsi, ubral, vergaiges, vergaiges, vergaier kunen. Rago, Europa tu argunda izgu, izargunda, vingunda mașin. Ai mei arminda Europa, ai seti Europa razgazari, ai trebuie să scoate și zalen cargatit cu adresganț, ha de mașiro. Itira, ce în Europa, rumeli, LGBT, scoahos, taus, taus, ce vika, davelo de vitaru, sa migu, ca și se droguri cuart, mere șevalt. E sa uțile bel pe Europa, ca să amu în declarație și da rezoluție. Ca să droguri cicne, amu i her, ca mere rat, unda mezarus, me constituție și NATO da Euro ca și le. E se zagar mesmis.
Da, rado bolo shedges erti referendumi, ra gvinda ce am ukhalibdet, gamoinakhos amistvis saxsebda me echuma kro es arikneba problema, ra dgemandeli khelisupebsis madloba khmets ro ekonomika ar gvak chamokceuli tavze da pirikit. Țin gavdivat. Rato unda chatardes am sakitkhobze, sadats me ar maks sakonstitucio umravlesoba, me mak referendumi. Ami shesazleboba mak, ra. Rotsa khoeqnosvis mishnelovani sakitkhobi unda gadaqdes. Ai, es, ce, akedan me tu armie, heda, es, zalian beur, sudmovlina zgamuit, o să avit, rasa, cartoloși, ra. Da, an, ce, nu, ce, bam, holot, molodinis regimi, da, da, mochi de buli, orti, se, americii și erte, buli, state, psi, șede, gepsi, da, ce, nu, da, mochi de buli, martol gunze. Hoda, ai martoli gundi, ai martoli și gada, da, sam, martoli gundi, agarunda, e, costa, mochi de buli, ma, ze, ulet, miraft, cui. Mi ar mai interesat să America și Ramohteb. Mi ar mai interesat ce mi arceuli, Heli suplebat, Tauro, Paraga, dați contele pe smigos. Mi ar mcirdeba, arcet cu Hanasan, dați zapul lui Urtir, toba, condești ce mi s-am șobos. Arce America, stan, arce Rusetan, arce Evropa și Riscoagnamitan. Ce unde șezul, interesat din gama din are, cava că tot cveni Urtir, toba, bis, declarire ba. Ce nu-i strategii partidului, sunt partenerii tăi, Turcheti, Somheti, Azerbaijan, da. Roasa, muschilomeze, ruseti, iar aperi, iar aperi. Ca să treabă, treabă, ce ai, ce te-ai stișteri și gada de sucă, ești la pe. Nu, Lauro, matcoa, mesa, mie nici ne-am azep, ești da pirganat, hadarom, ahla, elodeba, sacartolos, ești suple bizar. Mi tu medes, tu ari, hai, ce s-a zis, lobe, bire, tu ik nemed, zlieri politica, da, ca catare bulicul, ca nește. Sahem, ce pot da, gheba, tavis, doneze, are peri, are sirtule, da. Tavare, are zlieri, ca s-a de bulic, politica, ca halși mușeau, ba, halși informire, ba. Halkshi gasul am temeb zi laparaki axna ganmarteba. Icit rato, me miuhtiro, aghmasrulebeli mushaobs konveiria chartuli. Is ar gacherdeba. Mara chventan ar mushaobs politikuri mkhare. Ramats unda mi gadaqvatelebamda miiqvanos kveqana ra. Tori aghmasrulebeli madloba upas. Finansa saministro, tavdatsvis saministro, zalomani strukturebi, qola saministro normal, nu, ganatlebas gamovrizxavno. Kultura ra ikneba kide ar vitsi nakhot davelodot ra. Ai, e spală pe regeș, mi-ai zis, ti-ți cos martivi, am agrat, zalim ar tulișe, zalim bevri sa mușaua, sa zuga tu e bă, munda i codeș, ce e na politica smiu, ai, kai, da, ușet me, warsman, bă, ho, LGPTZ, e zic, warsman, bă, Europa, zic, Europa, armi mi hep smagi scareșe. Ai, se smiu, da, kipir da pirt, cu esho, mă grăm, ras facet, hept mașin, ras, ras facet, hept. Europa s-a uitat, ne-a bitat, si reclam, spoza și ruge, bitura, tam kit honerti, minda, mi si reclam, spoza și da, ge, arminda. Dar uar mindo da imi to mi veci ocne bas khmara da arts magat ar vaizule pro datgnen pirikit magat uneb tro amakat dadekit ai qvela khelisupals uneb mitqes qvela liders uneb amakat dadekit gaitanet sakitqe chuen gzurs gagimagrebs rats 12 tseli arts ertkhel ar daagalat am urchevel mas kartuli ocneba da modi ra ekhav kartuli ocnebis jere nu nu chuen uda gvaqalateps Hon, pe uri momente, ai leba finanțuri teme bici. Referendum, nu referendum, mi-am dat un dinar. Tu, asu, am bilist, anu, am bopt anglosaxul sistem, azi. Hon, ak finanțuri institute, bian, ce am oșli sa ptia, da, am azi apelire, psu, pe uri. Rașia, ai zis, e gata, am bopt, e haiz, finanțuri institute, bian, școala pereha. Ce nu am bopt, politicul, mi-e ideea, ce nu tanari. E politica, are politicul, economica, ho. Politicul, economica, zi, sini, ar ce gehsne, bian, șen, da. Cam uriscule, șen, cirdebi. Europa se cirdebi, da, America se cirdebi, da, am șaus, bași. E ta de tiu azi, sihar. U arts arit cu ien șenze, da. Amas arts malaven. Ho arts malaven, da. Cam o din are ake, dar mă dira, me kinu gamu, mi heneb, me ise gava, că te pro, me ce mi s-ar gebelim, da, ho. Da, ima draunda, ti ciru, a ese, rugurc, džaparizem, čaji hada da mi ušvira, rugurc imam bombe bistu ima inatra, rugurc imam pehzet goma inatra, a ese, vihotum teli eri da, čapur tkon šori dan, mapa ti tamo uheši gamot kuiskan, da, es iseri, jasac kartuli eri, arrasto desar še je gueba. Ko, nu, kamo čte ba uo hloj smo mavalši? Ara, dar tu nebuni, va, rama și eciu, iar mai pare, va, că pice, vreau, am as, halki, ai să ții mas, cea da ce au de bara, ai scoala pe sistem, ai să, e, ha, e, ha, ce tan politicul, scuile pe de politicul, neba, tu ar da pixi da hoama la, da im hazi, tra hazi, țari, im nișnolovani, da uțile pe lisa cartolul, tu ești, e, zalen, tu, ugeba smisem, sra.
Anu moraluri autoritate, zganleva, qualaze sashishia, qualaferi sheileva dakargo, mara mai moralur autoritetis ro kargo, mere nolie shenifasi, tundats miliardebi geqos otakhshi. Da arigebde dgeshi 100 milions, maints ar gishvelis. Ki batona. Madloba eterši stumrobistvis, sainteresuo pozitsiistvis. Jurnalisti Nuka Aruveladze iqo, chveni gadatsemis pirveli natsilis stumari, chven maleve daubrundebit randomime tsutshi dagvelodit. Taubrundet, pijda pireterši, čueni gadacemis meore blokis tumari gahlav, tu pleba dam cueli Lika Gamregeli, moga salmem Lika, madluba, rom goi zuiet studiaši. Čuen saubrupt, ratkma unda arčevnebis šemdgom periodze, sa parlamentu arčevnebis šedegebi uela mugue čueni uraticis, kartulma ocnebam gai marjua, tumca opozicija mas tadarigi ak dađerili, ყოველ დღიურ რეჟიმში აცხადებს და იმუქრება რომ იქნება პოლიტიკურად აქტიური იმ თვალსაზრისით რომ გამოიყვანს საზოგადოებას ქუჩაში იქნება პროტესტი და სწორედ ქუჩამ უნდა შეცვალოს არსებული ხელისუფლება. Ну ამას იქადნია. Მათი სულიერი გურუ რომელიც ვივამეჩია ასევე აკეთებს განცხადებას, რომ აქტიურ მოქალაქეებს მოუწოდებ დაიწყონ პროტესტი უახლოეს საათებსა და დღეებში. Სააკაშვილი აკეთებს დღეს ასეთ განცხადებას. Თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ მიყუჩდა ახლა ოპოზიცია არჩევნების შემდეგ უმალ დაიწყეს საუბარი ამ პროტესტზე, მაგრამ ახლა დაჭერილი აქვთ თადარიგი. Ეს ბოლო ორი დღეა ისე არ აქტიურობენ. Უკვე კითხვებიც გაუჩნდათ მათ მხარდამჭერებს. Ai ertet telecam quasi ho ai etera ru ra ario esena ra da imartato ki ki nam do tasai tken rogor shiapaset arsebul utarebs kho miuesalmebit tken telemaqurebals madloba moqovistvis chota shoridan davizqot amaze saubari chven qolas zan kardat khvaxsots inas archeno periodchi rogor aktivurobda nikolos tu Nikanor Melia da Nika Gvaramia, se rotkot, da, amboptnen rom, icit ra chuen sartot ar gva intereseps shedegebi razdadebs CSKO, chuen tvis mtavaria ra mukhteba shemdgom. Anu isini ukve mianishnebren iribat ara da pirdapir rom qvelaperi gadainatsvleba kuchashi da kuchi tunda ganekhortsielebina tavis izrakhvebi rats kondat mat archenobtan dakavshirebit da tavis guntan gundis mosqvastan dakavshirebit. Gavixsanot aseve rats laparakobda madam prezidenti am qvelaperitan dakavshirebt ambobda დიახ, ჩვენ უკაცრავ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ და ეს ყველაფერი მოხდება ქუჩაში, იმიტომ რომ რომ არ მოიგოს ევროპულმა ძალებმა ყველა მეთოდს გამოვიყენებთ ამისთვის რომ მოიგოს, მაგრამ რომ არ მოიგოს, ფაქტიურად შანტაჟზე გადადიოდა რომ იცით რა მე დამიჭერენ და აღმოჩნდები ციხეშია, როდესაც ახლა ქალი უკვე იმ წლოვანებას მიაღწია ამის რომ რეალურად ქართული კანონმდებლობის ციხეში ვერ ჩასვას ვერავინ, ხო? Კარგით, ამ ყველაფერს თავი დავანებოთ, ახლა ვისაუბროთ იმაზე, რა მოხდა არჩევნების დღეს, რატომ არის ახლა ისეთ ძალიან ძიმე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში სააკაშვილი, იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, როგორი დაპირისპირება იყო ამ წლების მანძილზე მელიასა და სააკაშვილს შორის და სააკაშვილი ახლა არის ძალიან გამწარებული და მე ძალიან მიკვირს, რომ საერთოდ არ გამოვიდა ინფორმაციები, რომ ვიმამეთში თითო-თითო დაიბარა, მაგალითად თინა ბოკუჩავა, ხაბეიშვილი და ასე შემდეგ თავისი პარტიის ლიდერები და არ დატუქსა ან რაღაც არ ესროლა, იმიტომ რომ გამოსული წყობრიდან მიხელ სააკაშვილი ჩვენ ძალიან კარგად ვიცით როგორ იქცეოდა ხოლმე და როგორ იქცევა ხოლმე, ძალიან მიკვირს, რომ ეს ინფორმაციები არ გამოდის, იმიტომ რომ პირველად მას ცხოვრებაში ჩინურმა სააკაშვილმა მოუგო არჩევნები, ანუ თავისმა ცუდმა კოპიამ მოუგო არჩევნები, ანუ რისკმა მინდა პირველად ნაციონალური მოძრაობის არსებობის მანძილზე ასეთი დაბალი შედეგი დადო ნაცმოძრაობამ და აქვე უნდა ვთქვათ, რომ ახალმა აღმოცენებულმა, რა თქმა უნდა, ნაცმოძრაობის შტომ განშტოებამ და ძალიან ცუდმა მართლა ჩინურმა კოპიამ
Magram mai întâi am apărut iama serot cu atât mai ușor ce nu bine național urmăzău, pentru că ramodeni mi procentit media iga guaramian da meliam. A câteva isa zan s-a interesat de sagulis urorom. Echla moxte par de stat cuța de gada vlen anu orșabet xuariz da anun se poli secție ragat sa se cilo imtara. Orșabet arcerti normal urida cu iani opoziția orșabet ara anun se secțias am tis gaut sigur de men pares că este orșabet cu iras imtara imper is periodia este rode sa salia gvelas absolut. Nu mă sahleau baze, masaze tu ca tu lianda, unda ca tu alons, esit masaze, anuc esit unda opilocani și nu litres, macram rogoșan, zustata i kmiudi, ordra de ceha medat cum sau probitrom, matma, dam finanseble, ma anu, ima zaleb, ma romle, bica finanseble, n-am periodis manzilze, mat, cina sarcevno periodis, da, asebe kuchas, rodeset kuchis akcije, bihoc, ma golas, argat guaxos, kamčuralubis, anun, da, ca și rebit, am adamianebma da am partiebma da am dajgupebma romlebits evropaši ekhla zalian gulisqurit avdernben twals amerikis cina saarchevno situatsias savaraudot ver moitsales imistvis rom direktivebi konkretulad gaetserat am opozitsiur zalebistvis imitoro isini kho faktiurat qvela sitqas gadmoigeben da akopireben da isiasruleben rogorc mat ese dauțeles, amitom, sau araudot, ver moițales, amistuis, am zaleb, ma da vera peri ver, uthrez da vera neri directiva ver, mi se stai seni maximal urat element rostrom, ar da iți onest acție, bi da, șem de cam și chide, upromet, i tau isive puliar, da, harge, nimitor, sau araudot, gerge, robitar, sau araudot, gad mă uriți, sau simitor, im din da balișe de ghi, hot sal sal kero, avi, hot ho, opostiu, zaleb, istuis, sal sal ke, martho, zalien da balișe de ghi, hot, ar vi zahiro, va ime, cartul mă nu am rămas de gida tot că cartul iau cine bietuște marți cu zălien dubli procente ico part iar romelit sarism taurobaș da veri gips calax da deda calax romelit ase tu își cuvelaze cât cine biere puli da cât cine biere puli a politica și ariz zălien sudi ase tip part își copna zogadet taurobaș anu sâșișia matți se sunt comare oba imitora susta terțelit aici cu elude bătui martul obi sarcer nu bide tui martul obi sarcer nu bide cam udisrom cartul iau cine bătui bat tbilis agebuli bătui bat cartul iau cine ase cam udis ეხლანდელი გადმოსახედიდან და ეხლანდელი პირობებით. Ამიტომ ვიძახი რომ ოპოზიცია ეხლა არის რა თქმა უნდა ძალიან მძიმე მდგომარეობაში და რატომ ვიტყვი? Იმიტომ რომ 4 პარლამენტში შესული ძალიდან ოპოზიციას გულისხმობს 3 ფაქტიურად ეთანხმება იმ შედეგებს, რაც დადო ცესკომ. Აი წარმოიდგინეთ ახლა მაგალითად ლელოს ვერც კი წარმოედგინა, რომ აიღებდა 9 თუ რა, არ ვიცი, საბოლოო შედეგი მე მგონი 9%-ია, ხო? 9 და რაღაც. ლელო ვერ წარმოიდგენდა ამას ვერასდროს, ანუ ძალიან ბედნიერია ახლა ხაზარაძე, რომ იმ ფულს ამოიღებს, ანუ არა იმიტომ, რომ პარლამენტში შევა, იმ ფულს რო ამოიღებს, იმითაა ბედნიერი, რაც დახარჯა იმ აქციებში. Ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ გამჭვირვალობის შესახებ აქცი ერთ-ერთი მთავარი დამფინანსებელი და მითუმეტეს აპარატოს დამფინანსებელი იყო ხაზარაძე და ეხლა არის ალბათ ძალიან ბედნიერი, რომ ამ ფულს ამოიღებს, იმიტომ რომ პარტია შეუა ფული სახელმწიფო ბიუჯეტიდან. მეორე, გახარია, რომელსაც რეალურად არაფრის ფული არ ქონდა და ფაქტიურად პარტია ძლივს არსებობდა და ამ პარტიაში მე მგონი 10 კაცის მეტი საერთოდ არავინ არ ყავდა, აიღო არარეალური შედეგი ხალხნო, ანუ 12 მანდატი. საოცრად გაუგებარი 12 მანდატი ეხლა ძალიან დიდი შედეგია ხაზარაძისთვის, შეიძლება 12 კაცი პარტიაში არ ყავდეს ხაზარაძეს რეალურად, რო ვთქვათ ახლა, და ხალხი არც კი იცნობდეს 12 კაცს, იმიტომ რა ქვია, გახარიეს პარტიიდან. ამიტომ მართლა ძალიან არარეალურად დიდი შედეგი დადო და რა თქმა უნდა ისინი არიან თანახმანი დარწმუნებული ვარ შიდა საუბრებში, ზუსტად ესეც საუბრობენ, რომ ძალიან თანახმანი არიან ამ შედეგების. მერე ავიღოთ ახლა გვარამია და მელია. გვარამია და მელია ძალიან ბედნიერები არიან თავის შედეგით, იმიტომ რომ აჯობეს ნაც მოძრაობას, რომელსაც ფაქტიურად ვერ აჯობა 12 წლის მანძილზე ერთ-ერთმა ძალამ და ვერ დაიკავა მეორე ადგილი, ანუ მთავარი ოპოზიციონერის ადგილი ვერ დაიკავა ნაც მოძრაობის წინ ვერც-ერთმა, ხო? Რჩება მხოლოდ ნაც მოძრაობა და რჩება მხოლოდ ვივამეთში არსებული ვითომ ტუსაღი, რომელ არაადეკვატური ტუსაღი, რომელიც იქიდან მოუწოდებს ადამიანებს რევოლუციისკენ, მაგრამ ფაქტიურად არანაირ ძალა არ გაჩნია. Თუ არ დაუჭერს ახლა მხარს, რა თქმა უნდა, ის ძალები, რომლებიც აქამდე უჭერდნენ მხარს და თუ არ დააფინანსებენ, თუ არ მოიფიქრებენ, არ ვიციან, რაღაც მართლა არაადეკვატურად მძაფრ სიუჟეტს, მძაფრ სიუჟეტიანი ფილმის სცენას თუ არ დადგამენ, სხვანაირად აქ გადატრიალება უბრალოდ ვერ მოხდება და ეს
Moscostan mimartebaši saertot ver ხვდები რა კითხვის ნიშანი შეიძლება დადგეს. Ამდენი წელი ყველა ვუყურებით არჩევნებს და წელს იყო ყველაზე შვიდი და რატომ ვიტყვი? Იმიტომ რომ მე ბევრად მეტ ჩხუბს, ბევრად მეტ ესკალაციას, ბევრად მეტ დახურულ შუა არჩევნების დღეს დახურულ უბნებს ველოდი ვიდრე იყო რეალურად. Და ვერც ერთმა საერთაშორისო დამკვირვებელმა ვერ დადო ნამდვილი და რეალური მიზეზი თუ რატომ შეიძლება არალეგიტიმურად ცნოს ვინმე საერთოდ მსოფლიოს მასშტაბით საქართველოს ჩატარებული არჩევნები. მაგრამ ხაზარაძე ამბობს, რომ ეს არჩევნები ტოტალურად არის გაყალბებული და არჩევნებს სჭირდება საერთაშორისო გამოძიება. ხო და მაინტერესებს რანაირად? Ანუ ნახეთ რაღაცას რომ ვიძახით, ხო? Ამის მიზეზიც ხომ უნდა დავასახელოთ. Ან რანაირად ხაზარაძე საერთოდ არ არის მე როგორც ვიცი, მხოლოდ საბანკო სისტემაში ერკვევა და საერთოდ ვერ ერკვევა და ან თაღლითობაში ერკვევა და ვერ ერკვევა საერთოდ საარჩევნო სისტემაში. Ვინმე დაიქირაოს ხაზარაძეს არაკლია ფული, ვინმე დაიქირაოს და დაგვანახონ რანაირად შეიძლება გაყალბდეს ის არჩევნები, რომელიც მსოფლიოსთვის არის ერთ-ერთი ყველაზე სანდო არჩევნები. Მე ვგულისხმობ ელექტრონულ სისტემას. Ამ სისტემით როგორ ყალბდება არჩევნები, მეც მაინტერესებს და თუ მაჩვენებს ხაზარაძე ან ხაზარაძის მიერ დაქირავებული რომელიმე საარჩევნო ექსპერტი, ვიქნები ძალიან მადლიერი. Მაგრამ დღეს ეს ყველაფერი არის აბსურდი. Თვითონ სალომე ზურაბიშვილიც კი ნახეთ როგორი კომიკური სიტუაცია. Სალომე ზურაბიშვილი გამოვიდა და თქვა, რომ გაყალბდა არჩევნები და გაყალბდა ეს ძალიან მასშტაბურადო და აუცილებელია, რომ არალეგიტიმურად იყოს ცნობილი და ახალი არჩევნები ჩატარდესო. Შემდეგ დაიბარა ეს ამ გაყალბებასთან დაკავშირებით, დაიბარა პროკურატურამ გამოკითხვაზე, სალომე ზურაბიშვილი არ მივიდა, გამოვიდა რაღაც საგანგებო ბრიფინგით, საერთოდ მე მგონი იმაში გადაუვიდა, უკვე ჩვევაში გადაუვიდა, იმიტომ რომ საგანგებოს არც ერთ ბრიფინგზე არაფერს არ იძახის, ეს ხალი ჩვეულებრივ განცხადებას აკეთებს და იმასაც ვერ აკეთებს ქართულ ენაზე სწორად და გამართულად და იძახის ასეთ რაღაცა სალომე ზურაბიშვილი ამ თავის საგანგებო ბრიფინგზე, რომ იცით რა, მოდით პროკურატურამ თვითონ მოიპოვოს, ამასთან დაკავშირებით მასალებიო. Ანუ მე თუ ვარ სალომე ზურაბიშვილი და არ ვენდობი არც ამთავრობას, ვამბობ რომ გაყალბდა არჩევნები და ამთავრობამ გააყალბა არჩევნები, ანუ არ ვენდობი არც ამთავრობას, არც ესკოს, ხო? ვიძახი რომ ამასთან დაკავშირებით არავის სხვა არ აკეთებს განცხადებას. Ანუ რა გამოდის, მე ვენდობი ამთავრობის პროკურატურას და მაგიტომ ვეუნები, რომ თქვენ თვითონ გამოიძიეთ ეს საქმეო, თუ ვენდობი მათ გამოძიებულ საქმეს. Მაგრამ ეს პროკურატურაა, ნახეთ ლიკა, პროკურატურაც რომ იბარებს ამ გამოკითხვაზე. რისთვის იბარებს? მარტო ხმაურისთვის? Ara, nahet, zustat akaris, es mnishnolovani, is ratmi akhamdet kvi. Da, aris prokuraturam ro eskali itqoda uars am. Ara, ratkmaunda, magram nahet ak qvelaze mtavari is aris ro pretsedenti arunda arsebobdes ro Salome Zurabishvilis nebismier kartvel mokhalakheze meti egonos ramit am kveqanashi tavi, imiton rom chven qvelani vart anastoreb. Salome Zurabishvili dges aris samtsukharot kartuli otsnebis amomshchevlebis da mkhardamchrebis da upro mets vitqvi im adamianebis archevli ადამიანია დღეს სალომე ზურაბიშვილი, ვისაც არ უნდა და ნაცები და არ უნდა და თავის დროზე ვაშაძე პრეზიდენტად და არა სალომე ზურაბიშვილისთვის ხმა არავის არ მიუცია, იმიტომ რომ მე თვითონ ვიყავი ამ ყველაფერში ჩართული და ძალიან კარგად მახსოვს სალომე ზურაბიშვილს, რამდენ ადამიანმა მიცა ხმა, საერთოდ არც ერთ ადამიანს არ მიუცია ხმა სალომე ზურაბიშვილისთვის, როგორც პიროვნებისთვის ყველა მიცა არანაცის ხმა მაშინ. მაგრამ ნახეთ აქ მთავარი რა არის, სალომე ზურაბიშვილს გონია რომ რომელიმე ქართულ მოქალაქეზე მეტი უფლებები აქვს ამ ქვეყანაში, მას არ გააჩნია არანაირი უფლება, არამხოლოდ მას, არც ერთ ადამიანს ამ ქვეყანაში არ გააჩნია არანაირი ზედმეტი უფლება რიგით მოქალაქეზე მეტი. სალომე ზურაბიშვილს თუ უნდა რომ ამ ქვეყანაში ისაუბროს გამჭვირვალობაზე, ისაუბროს იმაზე რომ ამ ქვეყანაში ვართ ყველანი თანასწორები, ისაუბროს გამოხატვის და სიტყვის თავისუფლებაზე, მაშინ თვითონ უნდა იყოს ამ ყველაფრის მაგალითი თავისი ქვეყნის მოქალაქეების მიმართებაში და ის უნდა მისულიყო გამოკითხვაზე, იმიტომ რომ ის არის საქართველოს პრეზიდენტი ჯერჯერობით და ის ვალდებულია, რომ თავისი ქვეყნის პროკურატურას მისცეს ჩვენება და
tundat cist, cu așa diac mi arena iri sababi mizezian, cel mustaci de arapevi arma, cu smagram, ce orebi sapuzol zăpt cu vii ezgans xade, bata e cava cate ezgans xade, bai mitom ram, ubraut mau vine, şu aga mi sas cemtan cu aram ia melia da, kide ramuden me partist, arma mat care nebda mit xresoi ti trat tot aurat ca galb de tora, salom ezura bishuli, ruasa de romi ude sar cerno, ubanze magis mere, ici da tau simashi, sa sahleshi de ikinat xuri argamu uchuia da, arzdam cu roble bai midiot, nu mas tanda arzdam cu roble leptan arconia shehba da, vintui gaut sar ce nu obnepse, imat arăperi ar da guine caus. Ma n-a xonirti sa ce vari, ma instrument relevant uriga, imastan da caușire bate rom martla da irgo da da irgo asem zime tar ce nu bie. Art certi ar copila, irta ora dori sa ce vari, nu a xe romelit asa tu ise, șesat leveli, oro ganxiluli copili, oro meli ubaze e xebo dam xolo dam xolo markire bis sistem as rode sa tadam ien cio da imastro arumut bebden markire bas sora da gamartulat da meore iqo kide imastan da caușire bate rom Arunda Shekolo, da, ჩვეულებრივი მოქალაქეს, რომელიც ვერ ერკვეოდა საარჩევნო სისტემაში, არ უნდა შეყოლოდა არც დამკვირვებელი და არც რომელიმე კომისიის წევრი და უნდა შეყოლოდა მხოლოდ ჩვეულებრივი მოქალაქე და ამის დარღვევა მოხდა და ამასთან დაკავშირებით იყო საჩივარი დაწერილი. Მეტი, მე საჩივარი, რეალური საჩივარი უბნებზე არ მინახავს და სალომე ზურაბიშვილი თუ მაჩვენებს ასეთ საჩივარს, ან თავის ქვეყნის მიმართ ხო ვალდებულება გააჩნია როგორც პრეზიდენტს, ხომ უნდა უთხრას თავის ქვეყანას, თუნდაც იმ ახალგაზრდებს, რომლებსაც მოუწოდა pe neharo gamuti tot a deci acțiunea o utxran rășii casacă biamara n-aștept es băușe bicom ștere biarari ane ha zălian suda tu sau probșele biamara arari an ha ștere zălian garnet le bule acel gazde bi modi an ha asta tu ise tu armieti răgaz mizezi minds gavi geroi clari an absolut rat schwa politic as თავში სხვა პოლიტიკა უდებთ ამ ბავშვებს, მაგრამ სულელები ეს ბავშვები არ არიან ახალგაზრდებს გულისხმობდა, პირველ კურსელებს გულისხმობდა, სტუდენტებს გულისხმობდა, 18 წლის ბავშვებს გულისხმობდა, რომლებიც დადიოდნენ და იყვნენ დამკვირვებლები და ძალიან ცუდია, რომ კარგად ვერ გადაატრენინგეს ეს დამკვირვებლები, იმიტომ რომ ყვირილის და აჟიოტაჟის მეც და ჩხუბის მეც ეს ბავშვები არაფერს არ აკეთებდნენ, არც ერთ ახალგაზრდას არ ქონია საარჩევნო კოდექსი გადაკითხული მაინც კი, იმიტომ რომ ვერც ერთი ვერ იძახდა რეალურ მიზეს, რატომ არ unda șesul, o tundă, smakali, este ce am trebuit, e coro, deci asta, dam cu rubel sa arăzile, da, nați mozraobis, armumat genle, da, dam cu rubel bis, ho, dam cu rubel bis, nați septare, da, arsebul, dam cu rubel bis, șesul, o ubanze, art sirta, da, mi-a sarconda, dam cu rubel bis, tu șes gudus, upleba sa arcevno, ubanze, șesul, șes gudus, upleba. Este ce iar iți odnem, am ahal gazdeba, este ce iar iți odnem, rom, sit, diah, șesat zlebeli, o roa, da, mi-a nimt care, o da, e sarniș, nu, si mesro, vin mi rame, sa agriți, ha, da, imis, upleba romar, კონდათ რომ პირადობის მოწმობების პირადი ნომრები გადაეღოთ ტელეფონებით რომ დარბოდნენ ეს ახალგაზრდები და ეს რომ სისხლის სამართლის დანაშაულია და ეს რომ პირადი მონაცემების გამხელა პირდაპირ ესეც კი არ იცოდნენ დაძდებდნენ ადამიანებს და პირადობის ნომრებს აი ესე ფოტოებს უღებდნენ და ვიდეოებს უღებდნენ და ლაივებს ურთავდნენ გვაჩვენეთ პირად მონაცემებს უღებდნენ ეს არ შეიძლება და აბსოლუტურად აკრძალულია ესეც კი არ იცოდნენ ანუ სალომე ზურაბიშვილმა უნდა თქვა რომ დიახ დაიღვა საარჩევნო კანონმდებლობა Oba o dairua misive tavș anu satavș hoar tuiton da ai misive ai stragața sau țari otheuli partis dam cu roble bismier romlemăț კეთილიც კი არ იმებს, რომ წესიერად გადაიტრინინგებინათ ის ახალგაზრდები, რომლებიც შემდეგ აუშვეს უკვე დამკვირვებლებად. Ახლა საპროტესტო ტალღის შესახებ. Ну, სურთ და ну, ამბობენ რომ მოვახდენთ ამას ყველაფერსო, ამ არეულობას. დიახ. Guaramia ambos să se trameze, romi, visat sașualul, da, didicaru e bigap, șeguehmeianetul, tu guaciu, da, guehardeba, da, tu mă credit, mai inzga guehardeba, raude, nu bașe uzguda uia, an, racmet, mă guac, pe tu. Mai mă gustori care au gau sau nu. Ho, da, mai e rogor picrop, te hlaeseni, ai rom, sam caru e pșișe uidne, sa ca felos, s-o gada cuda ta, ca caru e pșișe sladat stili, ramden germei, o să te tema tu gahsot. Nu gam să hurdias dros daițco, șem de ghiho aseve. Ram de nime tuiani, e scarul epșiroi, ne purgeana de sperio, o tu gas opt că plede bitroiț, ne. Mașica de ghete, lorie, te scrați, alți gata, ghete, tu client, calakita mașina, ți rog, arubi, calakat, rode, să-ți ghita,
Mașini mețacție, bistă tana monatele, uita, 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 Vitom arăsăm toarob organizației biroc, tu câte tabuli nățeps. Iis axal gazdă bie, im axal gazdă bă dat gesc aroe bida. Şendek mete daud ki, anu mete spi gawi misule. În perioada ce şe vinaş tu nasisat cu lisahelit. Arăsăm toarob sahelit daud ki aroe. Şendek şe momiert nen vet erane birom le bici nățebis drăzalian rotund comare obşmocle. Nățebis miert dazarale bui vet erane. Bite să acmau didic cu picam ovedit. Sustat maçali cașulis gorze vischedit. Maçali cașum Radkma unda mașin zalian beuri usirtsqvilo ragatsebi ikadra da unamusot piradat me imtoro ertadert gogo viqavi am karavshi karvebshi vinc iqo da piradat me momaqena uamravi da udides sheuratsqopa shvilis tola da tanatol adamias magram amas ro tavi davanebot ris tkva minda ekha shedareba ro gavaketot pragmatulot mashin iqo sruliat sarieli tko karvebi ertadert adamianebi vinc viqavt ghamis karavshi shevorit viqavi chven da iqo machalikashvili tavis gundtan ertat mashi qavda katsarava kholme da Modi da bucurie da targam azi tu param ziar maxos dar ragat direct web sate lepten xol me xamisot xate xamis tam dast urabeli documentatia da video masala bitrem de maxos rat ma unda shena xul chems telefonze anu risc ma minda carul bidica da idica tariel ia xol caste batat ke sta xol taso bid carawi ara ato bid tu prizora tasi carawi ikne bodam aglat rusta valsam clienta art cert carau si art certi adamieni arici da xame mitumete art certi art dar channel anu carau sum xolu dexla izdat urtua ikne baro matunda tro kanda ke tan kuche bi amisa xole barat ma unda arunda miutset da axla arvici albat gadam tsqoti periodia gadam tsqoti drogua kimis rom tu aset radikalur zomebs mimartes Albat chwenzi sadamiane biramble bizustad vici tra nacep sarmo ushob dara perisair tu amasara kusimastar vai me otsne bazang guindaroi gosm tauro bashian vai me zam parti ule biwar tar me pira de targa xlaot parti ule magram me albat piroli adamiane vikne bi vince mat inagm de kamu aim tor armi tse mim sa shole basra paralize ba muakti non da amita ana xon sarta shorsu sa zoga do basra vitom ragatsa protesti aris koe qanashi rodesat xame chwe ule biwar ikne bat sarieli da amis kamu albat kakete ba jgupebi da მე ყველაფერს გავაკეთებ იმის რომ გავაკეთო ჯგუფები და ვამხილო ეს ადამიანები თუნდაც ლაივებით რომ ღამის საათებში კაციშვილი არიჯდება ამ კარვებში და ეს ყველაფერი იქნება ფასადური და დასანახავი უბრალოდ იმისთვის რომ კიდევ მეტი მილიონები და ფული გადმოურიცხონ და მხარდაჭერა გამოუცხადონ ევროპიდან მათ სხვანაირად მათ შანსი არ აქვს ხო საქმეც ეგა ი პრობლემაც ეგა რატო მიდიან რადიკალურ ზომებზე და რატო არ იზახიან რომ ძალიან დიდი მასობრივი ესეთი შეკრებებზე რატო არ ლაპარაკობენ კარავი რატო ახსენს ანუ კარავი რაც ნიშნავს რომ უბრალოდ გზის გადაკეტვის ყველაზე კარგი საშუალება იმიტომ რომ დგას ესე თავისთვის კონსტრუქცია და ვერსად ვერ წაიღებ და ვერსად ვერ გადმოიტან და მანქანებს ეს ღუდებათ გადაადგილება ხო ჩვეულებრივ ადამ კი რა თქმა უნდა იმიტომ რომ ხაზარაძესთანაა ხო როგორც ვიცით მარგველაშვილი და აყვებოდა თავისთავად მაგრამ ჩვეულებრივი ადამიანები რაც მაგალითად ყავდათ უკვე ხო გამოყვანილი და ასღუდინებდნენ შეზღუდვა გააკეთებინე მაგალითად იუსტიციასთან გადაადგილების მაშინ მანქანებს ადამიანებს შეიძლება ერთი დაპურება ჭირდებათ რაც ფულს და თანხებს მოითხოვს შემდეგ უკვე ჭირდებათ უამრავი ინვენტარი რომელიც აქციებს ჭირდება შემდეგ უკვე ზამთარია და ჭირდებათ რა თქმა უნდა სითბო და აქედან გამომდინარე ეს თანხებს მოითხოვს და ყველაზე საინტერესო რაც არის რომ თითქმის არც ერთი სამწუხაროდ აი ესეთი გუნდის ახალგაზრდები, ანუ ვინც კეტავდა და ვინც ახდენდა ჩხუბებს და აგრესიული ახალგაზრდები იყვნენ, არც ერთი არ იყო ფხიზელი და რა თქმა უნდა ამასაც ჭირდება საკმაოდ დიდი თანხები იმისთვის, რომ თუნდაც ის ნარკოტიკული ნივთიერებები უყიდონ და ასე აგრესიულები გახადონ ეს ახალგაზრდები ისევ. ამიტომ კარვები არის ყველაზე იაფასიანი საშუალება იმისთვის, რომ ასე თუ ისე შეზღუდონ ქალაქი და ეს დაანახონ შემდეგ უკვე ევროპას და იქნებ შემდეგ უკვე რაღაცნაირად ხომ
ნახვეც და მუდარით რაღაცა ფული გადმოუგდონ როგორც ჭირვეულის მთხოვნელს ისე ევროპამ უკვე ამ პარტიებს მაგრამ ევროპას თავის გასაჭირია ახლა ევროპას თავისი დარდებია ახლა ისინი უყურებენ იმარჩენებს რომლებსაც ლუპით და გადიდებული შუშით აკვირდებიან და თვითონვე ძალიან ბევრ პარტიას ეშინია იმის თუ რა შედეგი დაუდგებათ ამარჩევნების შემდეგ ამიტომ ძალიან მეჭובה რომ გვარამიესთვის ან მელიესთვის და თუნდაც ააკაშვილისთვის ვინმე ეცალოს ახლა კი ბატონო და გააჩნია როგორ კულმინაციას მიაღწევს ეს აქციები ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით იმუქრებიან მაგრამ თქვენ თუ გახსოვთ წინასაარჩევნო დაპირება რომ ეს პარტია ნაციონალური მოძრაობა უნდა პასუხი უნდა ეგოთ ამ ლიდერებს ნუ საკონსტიტუციო უმრავლესობა არ აქვს ხელისუფლებას რომ პარტია გააუქმოს მაგრამ თუ კი ამ აქციებზე იქნება გადაცდომები ძალადობრივი გადაცდომები ჩვენ ისიც კარგად გვახსოვს როგორ ესროდნენ მოლოტოვის კოქტეილებს პოლიციელებს და ეს ბიჭუნია სხვათა შორის აღარ ჩანს ეს გრიგორიადის რომელიც ციხეში იჯდა აი ამ პერიოდში არ მიიღო დაფინანსება ხო როგორ ჩანს არ ვიცი თქვენ როგორ ფიქრობთ ანუ ხელისუფლებას იქ მართალია გამოვიდა კალაძე იყო თუ არ ვცდები რომ უმკაცრესი გომელაურმა დააკონკრეტა როგორ გაეცემოდა პასუხი მაგალითად თქვა რომ ჩვეულებრივი აპრობირებული მეთოდია მაგალითად ევროპაში იმასთან დაკავშირებით რომ ესეთი აქციები მაგალითად ახლა ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით საფრანგეთში როგორ არბევენ ხოლმე აქციებს ხო და მაგის მიათედი არ მომხდარა ამ 12 წლის მანძილზე რეალობა უნდა ვთქვა ახლა მე შეიძლება არ მომწონდეს ძალიან და არ ვგიჟდებოდე ოცნებაზე მაგრამ ის რაც ხდება ხოლმე საფრანგეთში ან ის რაც ჩვენ 9 წელი გამოვიარეთ ჩვენ თავზე ამის მიათედიც კი არ მომხდარა რეალურად ამ 12 წლის მანძილზე რაც ოცნება არის ქვეყნის სადავეებთან. მან თქვა რომ გაზთან ერთად შესაძლებელია წყლის ჭავლის ანუ ერთად გამოყენება გაზის და წყლის ჭავლის და მან თქვა ასევე რომ აპრობირებული მეთოდია და ჩვეულებრივი ამბავია რომ პოლიციური ძაღლები ანუ დაგეშილი ძაღლები მათ წინააღმდეგ გამოიყენონ ანუ აქციონერების წინააღმდეგ გამოიყენონ და იცით რა არის თუ იქნება ასეთი ესკალაციისკენ გადახრა და იქნება პირდა პირ მოწოდებები მე პირადად ვისურვებდი რომ მელიასავით კი არ გამოუშვან გარეთ ადამიანი რომელიც პირდაპირ გადატრიალებისკენ გიბიძგებს და უბიძგებს მოსახლეობას და მოუწოდებს ადამიანებს რომ საქართველო უნდა გინდა თუ არა ხელში ჩაიგდოს და მნიშვნელობა არ აქვს რა მეთოდებს გამოიყენებს ამისთვის მე მგონია რომ ეს ჩვეულებრივად უნდა დაისაჯოს მაქსიმალურად და აუცილებლად უნდა მოხდეს მათი ლიდერების გადაყვანა ციხეებში და აუცილებლად უნდა შეეფარდოთ ასეთ ლიდერებს სამაგალითოდ მაინც უნდა შეეფარდოთ ერთს მაინც უნდა შეეფარდოს სისხლის სამართლის კოდექსიდან კანონი რომელიც ითვალისწინებს იმას რომ გადატრიალების მცდელობა არის ქვეყნის ღალატი და გადატრიალების მოწოდებაც ასევე არის ქვეყნის ღალატი და ჩვენ ასეთი პოლიტპატიმრები ყავდა კაცო მიშას დროს და იმის გამო რომ მაგალითად კობა კობალაძემ უარი თქვა და მისმა გუნდმა ასე რომ თქვა მაშინდელმა უარი თქვა იმაზე რომ საქართველოს მოქალაქეებს ისინი არ დაარბევდნენ, ქართველი ქართველს არ დაარტყავდა, კობას ზუსტად ამიტომ შეუფარდეს ის საშელი, რაც შეუფარდეს მიშას დროს და მის შეიყო პირდაპირ ინიციატორი იმის, რომ გენერალი კობა კობალაძე ამის გამო ჩაესვა ციხეში, რომ მან უარი თქვა ჩვენს დარბევაზე, ანუ აქციონერების დარბევაზე და ასეთი იყო გია კრიალაშვილი ამის გამო მოკლეს და უამრავი ასეთი ჩვენ მართალი სამხედრო დავკარგეთ იმ პერიოდში და კიდევ კარგი რომ კობა შემდეგ უკვე გამოვიდა რა თქმა უნდა მის დროს რა ქვია ოცნების დროს ციხიდან მაგრამ ასეთი ადამიანები თუ უნდა ისხდნენ ციხეში მხოლოდ იმიტომ რომ აქციის დარბევაზე უარი თქვეს და ის საშინელება არ გააკეთეს და ორ გვამს რო ითხოვდნენ ის გვამები არ მიუტანეს და შემდეგ უკვე შემოგდებულ გვამებში არანაირი დანაშაული არ მიუძღვით ამ ადამიანებს ამაზე თუ არ ითქოს ამის გამო თუ ციხე ეკუთვნით პირდაპირ გიყვირის ადამიანი რო გინდა თუ არა გადატრიალების მცდელობისკენ მოგიწოდებს და გეუბნება რომ ეს ქვეყანა აუცილებლად და ჩავარდეს მასონების და ჩავარდეს არაადამიანების და ჩავარდეს მანქურთების ხელში და უღმერთოების ხელში ის არ უნდა დაისაჯოს კანონის სრული სიმკაცრით მე ეს არ მესმის ქართულ ოცნებას აქ ვერ ვუგებ და აქ ვერ ვეთანხმები ვერანაირად მე ვისურვებ დიახ ვინც მოლოტოვის კოქტეილს ისვრის ახალგაზრდა იმიტომ რომ მეც ვიყავი ახალგაზრდა და მსგავსი არაფერი არ გამიკეთებია მაგრამ ხუჯერ ვარ დაჭერილი მაგრამ ისინი რატომღაც არცერთხელ არ არიან დაჭერილები და ეს გრიგორიადისი უბრალოდ ვიზუალური ეფექტისთვის ასე
განცხრომაში ყავდათ, როგორც ახლა მიშაყავთ განცხრომაში, ვითომ ციხეში და ასეთი დაჭერით არა, სამაგალითოდ უნდა დასაჯო, იმიტომ რომ რამდენი ხანი უნდა ვიღოთ იმის შიში, რომ ვაიმე ისევ ნაცები გამოვლენ და კიდე გადატრიალებისკენ მოგვიწოდებენ, კიდე ქვეყანას არევენ და კიდე გაიზრდება ფასები და მე ეს ყველაფერი, აი ჩვეულებრივ ადამიანის ცხოვრებაზე მოქმედებს, ბატონო დავით, შენ რომ ვერ გახვალ ადამიანი ხო რუსთაველისკენ, იმიტომ რომ ახალგაზრდის და ბავშვის გაყვანის გეშინია, გაშვების გეშინია, კინოში ვერ უშვებ იმის გამო, რომ ვიღაცა დაცენტრილები და გადარეულები და გაგიჟებულები არაფხიზელ მდგომარეობაში დარბიან და თან იმას რა ქვია, ალკოჰოლს თვავენ და თან აქციებს აწყობენ და თან არიცი იმას რა უჭირავს ხელში და რანაირი იმით დადის, მათივე ნაყიდი, ნაცების ნაყიდი, ცივი იარაღები დადის, რა თქმა უნდა ქვეყანაში იწვევს საშინელ აღშფოთებას ჩვეულებრივ მოსახლეობაში და დიახ უნდა დაისაჯოს ყველა სამაგალითოდ, ვინც ეცდება ამას წელს. Მადლობა დიდი გადაცემაში სტუმრობისთვის და თქვენი ამ პოზიციის დაფიქსირებისთვის. მე ტელემაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახლავთ უფლებადამცველი ლიკა გამრეკელი და მე გემშვიდობებით ორ შაბათამდე ნახვამდის, მადლობა ყურადღებისთვის.